ასეთი საკითხი უნდა გადაწყდეს, რა თქმა უნდა, ფართო კონსულტაციების საფუძველზე, მათ შორის ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან კონსულტაციების საფუძველზე და რა თქმა უნდა ამ კონსულტაციებს საფუძვლად უნდა დაედოს მათ შორის პირველ რიგში უსაფრთხოების რისკების ანალიზი. Çava tuara Sakartvelos Premier Ministri Kievşi Ukraynalı halkız mkharda saçerat. Martvali partiya mkapi opozitsiyis da fiksirebas kulav tavsaridebs. Ambobin rom Irakli Garibashvilis Kievşi chasula konsultatsiebis şemdeg da usaptxoebis zombebis gatvalisinebit gadaçqdeba. Khelisuflebis oponentebs Martvali partiis sibrtkhili ar ukvirt da ambobin rom Premier Ministri tsesit pirveli unda qopiliqo vins Ukrainashi chavidoda da Ukrainel khalks solidarobas gamoutsxadebda. Ukrainis prezidentma Volodymyr Zelenskim Ukrainis qvela megobari ქვეყნის ლიდერს მიმართა და თხოვა რომ დედაქალაქში ჩავიდნენ და ამ ფორმით მხარდაჭერა გამოხატონ. ყველა ღირსების მქონე ქვეყნის პირველი პირი ზელენსკის მოწოდების შემდეგ უნდა ჩავიდეს კიევში. მათ შორის ბატონი ღარიბაშვილი უნდა ჩავზანდეს კიევში. მაგრამ ვიცი რა პასუხს გაგცემ თქვენ. იტყვის რომ ამ ფრენები არ არისო, ამ კოვიდი დამემართა მეშვიდედო და დაიკარგება ერთი კვირა და გადაიმალება როგორც ერთხელ გააკეთა. ამ ქვეყნის ხელისუფლება სწორედ უნდა ყოფილიყო პირველი, რომელიც შესაბამის ვიზიტს განახორციელებდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ დღემდე საქართველოს პრემიერ-მინისტრს არათუ ვიზიტი არ განახორციელებია უკრაინაში, არამედ ჩემთვის რამდენადაც ცნობილია, სატელეფონო ზარიც კი არ შემდგარა პრემიერ-მინისტრ და ზელენსკის შორის. Და ეს არის ის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ფაქტიურად უკრაინის ხელისუფლებას და უკრაინელ ხალხს რამდენიმე დღის წინ ეუბნებოდა, რომ მათ გამარჯვების შანსი არ აქვთ, იმიტომ რომ დასავლეთის სანქციებს და დასავლეთის პოლიტიკას არაფრის გაკეთება არ შეუძლია რუსეთის შეკავების თვალსაზრისით. ჩვენ ხედავთ, რომ ევროპელი ლიდერები უპრეცედენტო მხარდაჭერას უცხადებენ ბატონ ზელენსკის და ეს მხარდაჭერას ამ ხარდაჭერას ის უნდა გრძნობდეს ჩემი აზრით საქართველოს მთავრობისგანაც. ეხლა ეს ჩასვლაში გამოიხედავთ სხვა ფორმაში, ეს მათი გადასაწყვეტი არის, მე ეხლა ამის რჩევლად არ გამოვდგები, მაგრამ ხარდაჭერა უნდა იყოს ცალსახა პოლიტიკურ დონეზე. Ну გავაკეთებთ აქცენტს მხოლოდ საქართველოს, აქ არის მსოფლიოს ქვეყნები და რეალურად ჩასვლა არ ჩასვლაზე არ არის აქ საკითხი, საკითხი არის ეფექტურობაზე ნებისმიერი ნაბიჯის. Რომელიც უნდა შეფასდეს საქართველოს ინტერესების რაკურსიდან.